ფოტოგრაფი თარხან გასვიანი, რომლის სტუდიამაც ექსკლუზიური პროექტი Model Book 2012 გააკეთა. კატალოგი, სადაც 200-მდე მოდელის სურათები და ინფორმაციაა თავმოყრილი. Models Book 2012-ის პრეზენტაციას რამდენიმე დღის წინ შედგა. კატალოგის ელექტრონული ვერსია კი გასვიან სტუდიოს ოფიციალურ საიტზე არის განთავსებული. ამჟამად თარხანის ახალი პროექტი საბავშვო კალენდრის გამოსაცემად ემზადება, თუმცა უფრო ხშირად თავისი ფოტოების, გატაცებისა და პროექტების შესახებ ახალგაზრდა ფოტოხელოვანი თავად მოგვითხრობს. თარხან გასვიანი გახლავთ ჩვენი შემდეგი სტუმარი, მოგესალმებით. თარხან, დიდი მადლობა მოგზანებისათვის, გამარჯობათ. როგორ ხართ? დიდი მადლობა, კარგად. ესე იგი, ეს არის 2012 პირველი კატალოგი, სადაც 200-მდე ქართველი მოდელია შესული. ეს არის თქვენი ექსკლუზიური პროექტი, ხო? ექსკლუზიური პროექტი, რომელიც იქნება ყოველწლიური, ეს არ იქნება ერთი. ელენე მახარაშვილი გარეკანზე და 200-მდე ქართველი მოდელი, რომელიც ყველა სააგენტოს, თითქმის ყველა სააგენტოს. თითქმის ყველა სააგენტო არის შესული. წარმომადგენელი. ეს არიან როგორც დამწყები, ასევე პროფესიონალური მოდელები. გარდა ფოტოსურათებისა, აქ არის ძირითადი ინფორმაცია დატანილი, რაც აუცილებელია მოდელისათვის, ანუ ეს არის параметрები, ასაკი, თვალისფერი, ფეხის ზომა, ну ყველანაირი ინფორმაცია, რაც კი შეიძლება მოიძიოს და ვთქვათ, რიგი კასტინგების გამარტივებისთვის არის საერთოდ ეს გაკეთებული. ეს არის რეჟისორებისთვის, სარეკლამო აგენტებისთვის, რომ ვთქვათ, არიდბინონ იქით აქეთ, გადაშალონ ციგნი და იპოვონ სასურველი გოგონა გადაღებისთვის. როგორ ხდებოდა, რამდენი ხნის განმავლობაში მუშაობდე? ეს პროექტი მუშავდებოდა დაახლოებით 2 თვის განმავლობაში, ვიღებდით ყველა გოგოს თითქმის, ითო გოგოს დაახლოებით გვეხარჯებოდა მაქსიმუმ 5 წუთი, იმიტომ რომ განათელ მოწყობილი ჰქონდა და ნუ იცრებოდა. კონვეერი ჰქონდა, ხო? დიახ, ნუ გოგოები შეიძლება 40-50 წყოფილან ერთად ერთ დღეს? ერთ დღეს. და მე წარმომიდგენია რამდენმა გოგომ გითხათ, რომ აი ესე არ გადამიღოთ, მე ეს პროფილი უკეთესი მაქვს, აი თვალისფერი უფრო და დაუვალია, რა თქმა უნდა, ეხლაც რომ გადაშალა ჟურნალი, ერთმა რომ გოგომ პრეტენზია გამოთქვა, მაგრამ მე ყველას აუხსენი, რომ თქვენ როგორებიც ხართ, ზუსტად ისეთები იქნებით კატალოგში და არ ბალავაზებ მაკიაჟის გარაშე თითქმის, ძალიან პატარა მაკიაჟი. არ მინდა რომ ხა რო შეხედავს რეჟისტორი, უნდა მიხვდეს რომ ზუსტად ისეთია, გალამაზებული ფოტო არ გადავიღეთ. რამდენად არის აი მოთხოვნა, აი მსგავს ინფორმაციაზე, თუ გამოცადეთ უკვე ვთქვათ. ჯერ არ დამირიგებია ეს ჟურნალი, იმიტომ რომ ველოდებით წიგნის სახით ყინა გამოცეთ, ბევრად ლამაზი, ბევრად დიდი ტირაჟით, შეიძლება ეს იყოს 3-4000, რომელსაც ჩვენ არ წვიდით, უბრალოდ ვარიგებთ, რომ გავამარტივოთ და შევიტანოთ ჩვენი ცვლილი ამ ინდუსტრიაში. ნუ ბევრს ეჭვი შეეპარა, რომ არ გამოვიდოდა ჟურნალი, იმიტომ რომ რატო აკეთებთ, თუ მეკითხებოდნენ, თუ ფულის შოვნა არ გინდათ ამ ჟურნალს. ხო, ესეთი ლოგიკური კითხვაა. ხო, მაგრამ ეს უბრალოდ პირველ რიგში ვიძახი, რომ ეს არის ჩემი სახელისთვის ვაკეთებ და პლუს მე მინდა რომ აი პატარა წვეთით ჩავაწვეთო და ცოტათი გავზარდო და განვავითარო, ასე ვთქვათ, ინდუსტრია. გაუმარტივე საქმე რეკლამო აგენტებს და რეჟისორებს. ხო, არ შემიძლია არ დაგეთახო, იმიტომ რომ ძალიან მარტივი აიღებ, ესე გადაღება როგორ გადაშლი. ესე იგი, 91 წელს დაბადებული, სიმაღლე 1.67 მ, უცხო ენები ინგლისური, თვალისფერი ყავისფერი, თმისფერი შავი, ფეხი ზომა 29, პარამეტრი 83, 63, 92. და ნუ ზუსტად იცი უკვე. რა თქმა უნდა, ბოლოს ისე შევეჩვია, რომ უკვე მე თითორმე უნებოდი გოგოს პარამეტრებს თავის. ეგრე ცნობდით, ხო, ესე რომელმას? ბევრი იტყუებოდა. მართლა? და ხო ეს როგორ უნდა გადაამოწმოთ? ანუ რამდენად თქვა მართალია? თვითონ სამოდელოში უკვე ვეღარ იტყუებიან და უკვე გამოწმებით სამოდელო სააგენტოების უფროსებთან, იმიტომ რომ ბევრი იმატებდა, ხა ორი ერთნაირი გოგო შემოდიოდა და ერთი იძახდა, რომ მეტრა 90 ვარ, ნაგლად იტყუებოდნენ და მეორე იძახდა, რომ მეტრა 77 ვარ. არა და ერთი ზომისა. და თქვენ უკვე თვალი ისეთი მიჩვეული გაქვთ, რომ ეგრევე ხდებოდით. და ეს 79 გოგოზე ჩვენ თვითონ 90, 80, 90 უკვე ჩვენთან ვადგენით პარამეტრებს. გასაგები, ახალი პროექტი, რომელზეც ახლა მუშაობთ, ეს არის საბავშვო კალენდარი, ხო, თქვენი სტუდია? ახალი, ჩემი სტუდია და პლუს ერთი ფოტოგრაფი, გიორგი ტორონჯაძე, ძალიან კარგი ფოტოგრაფია, რომელმაც შემომთავაზა ეს იდეა, რომ ჩემ სტუდიასთან თანამშრომლობით გავაკეთებინა. ეს არის ბავშვების კალენდარი, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ ჩვენივე სტუდიაში და მოვაწყობთ 4-ვე სეზონს: გაზაფხულს, ზაფხულს, შემოდგომას და ზამთარს. ეს იქნება ძალიან ლამაზი, თვითონ მოწყობის პროცესი ძალიან ლამაზი იქნება და და ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა, როდესაც კალენდარზე ბავშვის სურათს ხედავ. თან რა თქმა უნდა, ეხა მშობელს ყველას გაუხარდება, რომ თავისივე შვილის კალენდარი ქონდეს სახლში ჩამოგიტანა. გასვიანი სტუდია, ხო? ეს არის
Viagasion studio. Argis toaliat ise bevri sakhelis shercheviisas, ara studis. Sakheli gamovakeli ubralot da studia migomis. Tmerchon chemi gvari figuri rempes ik, ratkomda, imetoro iseda tsanam studias gaqhsindi me didi khania fotografi var da aset uisa mitsni. Namdeni khania 21 tsilis tsandebit, sadet rogor daintereset fotografit. Me mitro Venetsiashi gadaiget pirlis surati. Venetsiashi gadaiget pirlis surati, rom mas shtabeshtileva moqhtina chemze tsan didi emotsiuri datvirtva da mibizga rom profesionalot mimdgariqavo. Ata da zagli iqo am suratze. Ata da zagli iqo, romelobits puls itkhov Then as the Ukashat of Quatina, that Colopida, Mukhtiro, Colas, Ethmatism, Eris Hovela, which is Leva, Ertat, Casachi, that Knen, we wrote Hovela of the Arma Clabara, Sheleva Adam and Ms. Gadmo, Smerogada, we rest for the period, Cartul Potosaized out. Sadat Kamat Ares, Sali and the Criticist Carsashi, Et Cobaro, Arisotnen, or Totmes Listro. No Magan Mumishalaza, Nero Bida, Gadot Twitter, Gadam, who is a Tipotor, Criticas, Gadot Chenli, Hovakarat Konda, is Sasar, who is stimuli popular. Sandy is stimuli. Critica. Magram, ეხლა უკვე სერიოზულად შევდექი. სწავლობდით სამე ფოტოხელოვნებას? ფოტოხელოვნებას მე მამუკას მას ლევდა რჩევებს, ასევე ბერლინში ვიყავი, პროფესორი ჯეიმს ჰიგინსონი არის ემის ფლობელი, დამთკმელი რეჟისორი პლუს ჰოლივუდის, რომელიც ბერლინშია, რომელსაც ბერლინში აქვს სტუდია. Მასთან ვიყავი 20 დღე სტუმრად. Magram tan chamita ra zalim master klasi rom. Qolaze dasamakhsorobeli stumroba iqo dartsmunebuli var. Biaxta aketas apirebs chamosvas da tanamshomobas chemt. Zalyan didi matloba mobzanebisatvis zarmatevs gisurat.